როგორ ხარ მეგობარო? всё, დილიდან მოიხმარე, ხო, უკვე? კარგად ხარ. დილიდან გაიქეცი რეალობას. რას გაურბი ხარ მეგობარო, რას გაიქეცი დილიდან? 10 საათია ჯერ და უკვე იმაში ხარ, ხო? კაიფში ხარ. ან უკვე დაალაგე თემა და ეხლა იმაში ხარ, მოლოდინებში, პანიკებში ხარ. სახლიდან ადრე გამოხვედი. ვის გაურბი ხარ მეგობარო? ხო ხედავ, რომ სულ გაქცევაში ხარ. როგორც კი თვალს გააღებ, პირველი რაშიც ხარ გაქცევაში, ხო? საკუთარ თავს გაურბი ხარ პირველ რიგში. სარკეშიც არ გინდა ხო ჩახედო? მერე ვის გაურბი ხარ მეგობარო? აი შენ პატარა სახლში რო გყავს, ხო, შენს შვილს, მეუღლეს, რომელთანაც ერთ დროს, რა ვიცი, ალბათ დღე და ღამე გინდოდა დროის გატარება. და მერე როგორ მოხდა, ანუ მხოლოდ ბოთლი, ან ინსულინი, ან სლოტები გახდა, რა ვიცი, შენი მეუღლეც, შვილიც და ყველაფერი. როგორ ფიქრობ მეგობარო, ეხლა იმიტომ აკეთებ ამ ყველაფერს, რომ აი ლომკაში არ დარჩე? თუ იმიტომ აკეთებ ამ ყველაფერს, რომ რაღაცები დაგავიწყდეს, ან რაღაცებს გაექცე. ვერ გაექცევი მეგობარო, საკუთარ თავს ვერასდროს ვერ გაექცევი, სადაც არ უნდა წახვიდე, მარსზე რო წახვიდე, მარტო გადახვიდე, საკუთარი თავი ყველგან მოგაკითხავს. ჩემზე რატო ბრაზდები მეგობარო? შენთვის როდესმე ერთი სიტყვა რამე ტყუილი მითქვამს? შეგიძლია ნებისმიერ ჩემს ვიდეოს გადახედო შენთან მომართვაში ერთი სიტყვა რა გითხარი ტყუილი. მე არ გეტყვი მეგობარო ტყუილს, შენთვის არანაირი მოტივი არ მაქვს რომ რამე ცუდი მინდოდეს. მაგრამ ტყუილს შენ ყოველდღე გეუბნებიან. ხო? გადააგდებ ძმა ლირიკით. არა უშავ ძმა იმან რა უნდა გასწავლოს. მე კარგად მიაქციე მეგობარო ყურადღება წინადადებას, ვინ ძმათ იგი მთავრებს, იმ ადამიანებს რამდენად უნდა ეხლა შენთვის კარგი. აი იმ ადამიანები, ის ადამიანები, ვინც ეხლა სახლში არიან და იტანჯებიან, აი რეალურად მათ უნდათ შენთვის კარგი მეგობარო. მე გისურვებ, რომ დღეს დამთავრებული იყოს მეგობარო შენთვის გაქცევა საკუთარი თავიდან და თუ გინდა რეალურად რაღაცა პატარა ცვლილებები დაიწყოს შენს ცხოვრებაში, საკუთარ თავს არ გაექცე მეგობარო, საკუთარ თავს შეხვდი და თუნდაც დღეს ამ საღამოს შენ თავს დაუსვი შეკითხვა, რისგან გავრბივარ, რას გავრბივარ რეალურად და რისი მეშინია. მე გისურვებ მეგობარო მშვიდ დღეს და გამბედაობას.